დაამახინჯა მთვარე მღამე, ზემკი იმედი. ნაკადულებმა მიატოვეს არხები ციცქნა ყველგან, კარები დაიკეტა, სადაც მივედი და არსად დამხვდა ის იმედი ის, რაც მე მინდა. გულისამრევი გახდა ჩემთვის თითქოს სამყარო ცხოვრების სცენას, ჩამოეხა ფარდის საფარი, რასათნოებაც დამრჩა გულში უნდა გავყარო და არ ვისევდა საღარ მივცე თავშესაფარი. ყველას უფასოდ დაურიგე ცხოვრება ჩემი და კიდევ ბევრი უსვინდისო ზედე კიდება, ხმელეთზე ხოხავს ამად გამო უაფროდ გემი და ნეტავ რატომ, ამას არვინ არ მეკითხება. არ ამგონია რომ ცამ ისევ გვაყაროს მადლი, სწორედ ისეთი როგორც უწინ გადმოსდიოდა, რადგან არავის აღარ დასჩა არავის ხათრი, რადგან უფსკრულში ჩაიჩეხა კაცობრიობა. პირუხლებელი დასჩენია მთვარეს თასები, სადღაც ჰაერში გაყინულა სიმღერის ჰანგი, სულ აღარავინ აღარ დარჩა და საფასები, თითოეული სმენა გახდა უმიზნო ბანგი, რამ გამოშიგნა მათი სული ასე უმეცრად, რატომ არავინ აღარ ხარობს უფლის განგებით, რით შეიცვალა დედამიწა ასე უეცრად, რად დაიხუნძლა ყველა სული უშნო დარდებით. სწორედ ამიტომ აღარ მინდა უყურო ყველას. ეს მიზეზია რომ ღიმილი ვერ დავითვალე, მე ვეღარ ვისმენ, ვეღარავის გულების ძგერას გადავიღალე, უსაშველოდ გადავიღალე. მინდა ვიძინო, მაგრამ არასიკვდილის ძილით. მინდა სიზმარში უკეთესი ცხოვრება ვნახო. მინდა ვისწავლო მომავალი კვლავ, ავდგე დილით და ყველა კითხვას უპასუხო, ან არა, ან ხო. ბევრი არ მინდა. ეს ის არის, რაც დღეს გვაკლია: სითბო, ალერსი, სიყვარული და უფლის რწმენა. ადამიანო, შენც არიცი რა დაგმართნი არას მოგიტანს და მიჯერე სხვის კუჩში დევნა. შენი ცხოვრება, შენი ბედი, მოარგე მიწას, შენი თვე წამლე, შენი ბედის უშნო ჭრილობა, შენი ხელებით მოუარე შენს გვერდით, ვინც გყავს შენვე. შენვე შეჰქმენი შენი მოდგმის გვარი შვილობა. მე კიდევ ვიტყვი, არ შემრცხვება ჩემი სიტყვების. ყველა ტკივილი, რაც არსებობს, გადავიტანე. აღარ ვაპირებ გაჟღერებას ვინმეს რითმების. შორს ყველა ჩემგან. მე ხომ თქვენით გადავიღალე.